გამარჯობათ, რაღაც ის თქვათ დამავიწყდა თქვენთვის. მაგრამ კი რა როგორ გადავარ. შენც კი არ შეეხეთ. აა, ჩემ თავსაც გადავარ, ხო? უყურეთ, ან დღეს ეხლა უცებად ვიყავი დასუნები. ერთი ქალი იყო ალაგებდა ყველას კაბებ რაღაცა ვერ იყო კარგა რა ვიცი რა. და გვადგებოდა ყველგან. არ გაგვაჩერა, მოკლედ, სადაც ჩვენ დავდექით, ყველგან მას უნდოდა ყოფნა. აი ხო რა, აი მართლაც გეუბნები. და საბოლოო ჯამში მაინც მოვახერხეთ, რომ ჩვენი სიამოვნება მიგვეღო, ფოტოები გადაგვეღო, კარგი დრო გაგვეტარებინა და დაბრუნებულიყავით დაბლა. ისე თუ როგორი სახით იყურებოდა. მაგარი იყო. კარგი. შემდეგ მოყევი, როდესაც გემს ველოდებოდით, რა მოხდა? ბავშვები რომ მოვიდნენ, ბიჭები. ა ხო. გემს რა ველოდებით? აი ერთი ვიღაც ცუდი ბიჭი მოვიდა, ანუ ბიჭი რა. ცუდიც არ იყო, მაგრამ მე გამარკვიეს რომ ცუდი იყო რა. ანუ ერთი რაღაცა ისეთი რაღაც სატროპისნაირი რაღაცა კანფეტი რა, კანფეტიაო და მომცა რა. One candy for you. ეს წავიდა ბიჭი ნახევარი ქონდა მე ნახევარი ქონდა თავი და პირი ჭან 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 ხეჭავდა. მე რა არის მეთქი გადააგდეო მითხრა. მე ვუთხარი რომ სასწრაფოდ გადააგდე მეთქი. ცოტა შემეშინდა რა იყო არ ვიცით. მართლა არ აი რაღაცა აი ეს რო ყოფილიყო ეს საფეთქელა რა. იმ ბიჭს ხო დაიჭერდნენ. აუცილებლად ვინ გადაარჩენდა? ხო. ღმერთიც კი ვერ გადაარჩენდა. იმიტომ რომ რაღაცა მოკლედ აი ესეთი ლამაზი გზაა წინ. კაი, ხა შემოახედე. ამ დრო გაგვევიდა. ხო. და აი იქ ნახე, იქით, არა ნახე იქით. ეხლა უკვე კარგაა ნახეთ. ხო ლამაზია, შეხედეთ. აუ რა მაგარია და მერე ესე მივდივარ თბილისში რაც გითხარი და ტრადიციული ნაკადები თქვენ ჩამოდით ამ ქალაქში, რა ქვია ამ ქალაქს? ვაქსრომი. ხო, ვაქსრომი. ყოველთვის ვაქსრომს ვაღიარებთ. რა ქვია ამ ქალაქს? ვაქსრომი. რა ქვია ამ ქალაქს? რა ქვია ამ ქალაქს და და ბოლო-ბოლო დაიმახსოვრე. ვაქსრომი. ეხლა მივდივართ მოკლედ სტოკჰოლმში, ჯდებით მატარებელში და მივბრუნდებით ალვიგზე. არა, ალვიგზე ჯერ არა. კი, როგორ არა, ალვიგზე ვბრუნდებით. მერე რა უნდა მეთქვა? აუ რა უნდა მეთქვა? კაი ხო რა უნდა მეთქვა? კაი, თქვენ ხო, ჩამოდით და თქვენც გასინჯეთ ტრადიციული ნაყინები შვედური ვაქსლომის ნაყინები. ცას შევხედოთ. ხო, აი გეტყვით ახლა სანამ დასრულდა. მანგოსი, ვანილი, მანგოსი, მე რაც გავშინდი და ჩემო მანგოსი.